Საპირებს ოპოზიცია და როგორია მათი საარჩევნო გეგმა, ვინ ვისთან და რა ფორმით ითანამშრომლებს. ნაწილი მიიჩნევს, რომ საჭირო არის გამარჯვებისთვის ერთობა და ხალხთან უფრო აქტიური კომუნიკაცია. მათივე პროგნოზით 2024 წლის არჩევნებზე საზოგადოება არაერთგაერთიანებას იხილავს. მართველი გუნდის ოპონენტები ისევ ითხოვენ 5%-იანი ბარიერის დაწევას. ქართულ ცნებაში კი აცხადებენ, რომ ყველანაირი ოპოზიციური ერთობა წარუმატებელი იქნება, რადგან მათ ამომრჩევლებს იმედი უკვე გაუცრუეს. Debit umjobesia, ქვეყანას ყავდეს უკეთესი ოპოზიცია, თუმცა რეალური ქმედებები დღევანდელი ოპოზიციის მხოლოდ საკუთარ ინტერესებზეა მორგებული. Კაბინეტიდან და ასე ვთქვათ, პარკეტიდან, ბოდიში იატაკიდან, მხოლოდ არ მოიგება არჩევნები, ამას ჭირდება ველზე გასვლა, ამას ჭირდება ხალხთან მუდმივი კომუნიკაცია. Ჩვენ დაწყებული გვაქვს ეს პროცესი და მე დარწმუნებული ვარ, სხვა ოპოზიციური პარტიებიც აგვიწყობენ ფეხს. Ძალიან ბევრი იქნება გაერთიანება, 5%-იანი ბარიერია და Rumcar uguarde, tertmai te ce uguarde, bă, tu ești partii, ești șavic, ești ta partii, ești hardam ce reușești, holo, țarma te va arichne, bă, ce unde vipa, uite, hire bile, uite, tertoba, hola, ima damian, tam, hola, ima džahtai. Vistui să-ți nu știu, leva, sa cartolos, mama, ali, to opoziția are politic urcea opși. Da, ertman, ești tau ze fel, sa de menu, rogurme, ti tom, gvian ceai zilo. Nu pro așa web, da, ce unde nu știu, leva, arabs, opoziția și habe ișuli, sama da șuli, sama nizetu. Tecanoidze, tavari, ar si strom, opoziția așa web, da, cdilob, da, uprostorat, ruga, eșe, vina, საკუთარი ქვეყანა ბრიუსელში. ამიტომაც არის ეს შედეგი. Ამიტომ მე ის მიყვირს საერთოდ, რომ 60%-ზე მეტი არ არის რადიკალური ოპოზიცია, არის პოლიტიკურ ჭაობში. Და ეხლა ამ ჭაობში ისინი გაერთიანდებიან და ერთად ჩაიძირებიან თუ ცალკე ჩაიძირებიან, ამას მნიშვნელობა აღარ აქვს. ქართული ოცნების მხარდაჭერა რომ არის 60%, ეს არის ფაქტი. Ჩვენ რომ ყავს ხელმოცარული ოპოზიცია, ესეც არის ფაქტი და თუ ვინმე და რამე არ მოწონს ქართველ ამორჩევერს, მათ შორის ოპოზიციურ ამორჩევერს, ეს არის ის ოპოზიცია, რომელიც დღეს არსებობს ჩვენს ქვეყანაში. არჩევნებამდე 10 თვით ადრე ოპოზიცია უკვე არის ძალიან შეშინებული, ძალიან შეშფოთებული და როგორც ჩანს ეს თვისებები კიდევ უფრო მეტად გაიზრდება, რაც უფრო მოახლოვდება არჩევნების დრო და თარიღი. შესაბამისად იყვნენ შვიდა და არაუშავს მიუხედავად იმისა, რომ ისინი წააგებენ, ეს იქნება დამსახურებული მარცხი. სადია ევროპულ გზას განვითარება სჭირდება, რომ ჩვენ ყავდეს ისეთი ოპოზიცია, რომელიც სახელმწიფოზე იზრუნებს და არა საკუთარ თავზე, მაგრამ ესენი საკუთარ თავებს და ინტერესებს ვერ ცდებიან სამწუხაროდ.